1492 წლის აგვისტოს ესპანეთის საპორტო ქალაქ პალოსიდან უცნობი დასავლეთისკენ კურსი აიღო სამმა კარაველამ, რათა აღმოეჩინათ უმოკლესი გზა ევროპიდან ინდოეთისკენ. ამ საზღვაო ექსპედიციას მეთაურობდა ქრისტეფორე კოლუმბი. მოგზაურობა 2 თვესა და 8 დღეს გაგრძელდა. 79 დღეს, როცა 1492 წლის 11 ოქტომბრის ღამე, 12 ოქტომბრის დილამ შეცვალა, კარაველა სანტა-მარიას მორიგემე ზღვაურმა ესპანურ ენაზე დაიღრიალა. ლიზა! გავშვით იარდნები, ნავები წყალზე! შემთხვევისათვის ესპანურად დაიყვირა კომანდორმა. მოულოდნელად მოისმა პასუხი უცხო ენაზე. მოგავით! Salud, amigos. Salud. Salud, Marjos. Amajova, ჩემობათ. ამაჯობა. უპასუხეს უცხოელებმა ესპანელებს და თითქოს აქ არაფერიაო, დაწყებული საქმე განაგრძეს. Ertitli gadebe კიდე დადევენ ერთმანეთს. მიეცი ბიჭუნას პური. აჰა, დაიჭი. ინდოელები. არა ბატონო. ეგენი ინდოელები კი არა, ინდიელები გახლავართ. ეს ხომ ინდოეთია? ინდოეთია? არა განაცვალე. ეს ამერიკა. ეს ინდოეთია. გადაურგერებელი ყოფილ ხარ შენ აგათო. იქნება პურის ხვას მასწავლო. შენ თვითონ ვინახარ? ჰა? მე ქრისტეფორე კოლუმბი ვარ. თქვენ ვინახარ? ჩვენ რაჭველები გახლავართ ჩემო ბატონო. ეს რომანოზია. ეს მარკოზი. ეს დათუნიკა. გახლავართ ბატონო. მე კიდე თქვენს კარგად მოგეხსენებათ. ვიკენდი გახლავართ ჩემო ბატონო. 4-ვენი რაჭველები ვარ. რაჭველები? ნიდან შეიგა. კოლუმბი ჩაფიქრდა ღრმად. მერე კი სახე გაუნათდა და წამოიძახა. ყველაზე სწრაფები მსოფლიოში!
რაჭა საქართველოს ერთ-ერთი უმშვენიერესი კუთხე მის ჩრდილო-დასავლეთით მდებარეობს. კავკასიონის ქედსა ჩრდილოეთიდან და სვანეთს, იმერეთს და სამხრეთ ოსეთს შორის დანარჩენი სამი მხრიდან. რაჭა მთიანი ქვეყანაა. ზემო და ქვემო რაჭა. სწორია მეგობრის შენიშვნა. მართლაც რაჭა იყოფა ზემო და ქვემო რაჭად. ზემო რაჭაში მთები უფრო მაღალია, ვიდრე ქვემო რაჭაში. ამაში თქვენს ადვილად დარწმუნდებით თუ ყურადღებით დააკვირდებით რელიეფს. მაყურებელს შეუძლია დარწმუნდეს რაჭის მშვენიერებაში. მთების გარდა აქ ბევრია სუფთა ჰაერი. ჩვენს დროში ეს ხომ სიმდიდრეა. ნახეთ. აქ ბევრია თვალწარმტაცი ხეობები, ტყეები, სწრაფი მდინარეები, ისეთი კამკამა წმინდა წყლით, რომ დაჯერებაც ძნელი. ალპიური მინდვრები, წყაროები, ჩანჩქერები და სამკურნალო მინერალური წყლები. ერთ რამეში არ გამომართლათ მხოლოდ რაჭველებს. აქ ძალიან ცოტაა სახნავი მიწა. რადგან მიწა ცოტაა, რაჭველები ერთადერთნი ქართველთაგან ძველი დროიდან სხვა ქვეყნებსა და კონტინენტებზე მიემგზავრებოდნენ საშუალებას. ამიტომ იყო რომ ამერიკაშიც ესპანელებზე ადრე აღმოჩნდნენ და სარწმუნო წყაროების მიხედვით თვით ქრისტეფორე კოლუმბს შოთის პურებით მიეგებდნენ. მათ ეს ისტორიული ფაქტი ფოტოზე აღბეჭდეს და შთამომავლობას შემოუნახეს. რაჭველები პრაქტიკული ხალხია, მაგრამ არც იმდენად რომ უცხო მხარეს ფეხის მოკიდება შეძლებოდათ ან და ღმერთმა დაგვიფაროს გამდიდრებული ყვნენ კიდეც. ასე რომ მათ დიდი ხანია მიატოვეს შორეული ქვეყნები, ცხოვრობენ ახლა საქართველოს დიდ ქალაქებში და მისტირიან რაჭას. თუ წინათ რაჭველები კარგ დურგლებად, ზარეულებად, ხაბაზებად და მწირთავებად ითვლებოდნენ, ახლა მათ შორის იმდენი მეცნიერია, რომ სურვილისამებრ შეიძლება გაიხსნას რაჭის მეცნიერებათა აკადემია. 18 აკადემიკოსი, 72 მეცნიერებათა დოქტორი, 232 კანდიდატი, გეოლოგები, ენათმეცნიერები, ფიზიკოსები, აგრონომები, მათემატიკოსები, ექიმები, მსახიობები, რეჟისორები, ფეხბურთელები, 2 მეხანძრე და ერთი სასტრაფო დახმარების მძღოლი. თუმცა ავიანები ამბობენ, რომ დედა იმერელი ხავსო. ვახუშტი ბატონიშვილი. ნახოთ რას წერს რაჭველებზე ვახუშტი ბატონიშვილი. მე-18 საუკუნის ცნობილი ქართველი ისტორიკოსი, გეოგრაფი და რუკების შემდგენელი. რაჭა კაცანი ტანოვანი, ხნენი, ბრძოლასა შემართებულნი, ძლიერნი, უსაქციო ქალნი მშვენიერნი, გცევნი და მეორნენი. გმადლობთ. არა. ნახვამდის. რაჭველები მღერიან. ამ სიმღერას მოგვიანებით ისევ დაუბრუნდებით. იქნებ ბოლოს და ბოლოს ფილმის დასასრულამდე გავარკვიოთ რა დაუბარა რაჭველებს წერეთელმა. გავიდეთ გარეთ. შეხედეთ? ნამდვილი რაჭველი. ასე მხოლოდ რაჭველ კაცს შეუძლია, სხვას არ არის. მეგობარო, ბოდიშს გიხდით რომ გაწუხებთ. ხომ ვერ გვეტყვით, რაზე ფიქრობთ?
17. აჰა, გასაგებია. 17. მადლობთ, მადლობთ. რა 17? ვერ გავიგე? უნდა ვკითხო. ლაპატიეთ, რას ნიშნავს ეს მაგიური რიცხვი 17? ხო ვერ მეტყვით, ეთაყვა. 18. არა! 18. არა, ძმაო, ეს რაჭველი არ იყო, არა! აი ესენი კი ნამდვილი რაჭველები არიან. სიდარბაისლით, სიდინჯით, სიკეთით, პატიოსნებით გამორჩეული ხალხი. საწყენია, მაგრამ იყო დრო, როცა რაჭველებს მოგრძალებით რომ ვთქვათ, დინჯად მოაზროვნე ხალხად თვლიდნენ. მათ უამრავ წყვილს უგორნებდნენ დაახლოებით ასეთი ხასიათისას. ეს მოხდა ძველად, 100, 200, 300 წლის წინ. აი ამ მოედანზე სიკვდილ მისჯილები გამოიყვანეს. სიცოცხლე შეუნარჩუნებ იმას, ვინც რაჭვას გააცინებს. მეგრელი! ყველაზე თითო ხანწიფავ. აფრიკაში ჩემი ნადირობის ერთი სამაგალითო ისტორია მინდა რომ მოგივათ. თუ შეიძლება. მე ძალიან დიდი მედივარ თქვენ სამართლიანებს. რატომ გინდა ბიჭო ჩემი სიკვდილი მაინც და მაინც. ერთი ტყუიად მაინც გეცინა ბიჭო. შევედით კაში და ხედა. პრაკადი. Au. იმერელი! Hai. Hop. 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 Huruli! Acheli!
რამ გაგაცინა ჩემო მარკოს? მეგრელის მონახულმა ნადირობა. ამ თემაზე თანამედროვე ანეკდოტების ბევრია. აი რამდენიმე მათგანი. სად არის? რასეძებ? რაჭველები? მატარებელს. რომელი მატარებელი გინდა? რიონის. ოსიზოტია რაც თავიდა მატარებელი ოსიზოტია. წასულა. ხედავ ვიგენდი. კიდე კარგი ვირბინე თორემ მთელი საათი დავიგვიანებდით. გადახტენ. 10-მდე დაითვლი. ამას გამოგაჭავ. პარაშუტი გაიხსნება, გაიგე? რა არის აქ გაუგებარი? დაითვლი 10-მდე. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 გამოგაჭე? გაიხსნა, გაიგე? აბა წავედით. აბა წავედით. ხონგახსო. ერთი. ათი. აბატონო. მარგოზა, არ თუ იცი. მიდი კაცო. აუცი ბიჭო ცოტა ზეით. აბი. მარგოზა, მიდი. კაცერდი ერთი წუთი შეკაცო. მარგოზა, რა იყო? რაღაცა მინდა გითხრა კაცო. გადროს ლაპარაკია შეკაცო. მარგოზა, რატო გაჩერდი? რაღაც მინდოდა მე თქვა. მიდი. ჰე? აუცი. მოიცადე შეკაცო, ერთი წუთი არ შეგიძლია რომ ამის მირო შეკაცო. ადი ზეით და მე ვილაპარაკოთ.
ჩერდები. ამოვედის. დადგიმე შვიდი არ. შვიდი. აბა რა გინდოდა გეთქვა, გისმენ ახლა, ვიკენდი. რადა სადარბაზო შეგვეშალა ხო იცი? ყველა ანეკდოტი რაჭველებზე აგებულია მათ გულუბრყვილობასა და სიდინჯეზე. ჩვენ რაჭველები ამას არ ვეთანხმებით. დიახ, ჩვენ რაჭველები ამას არ ვეთანხმებით. საწინააღმდეგო მოსაზრების დასამტკიცებლად რაჭველებმა საქართველოს მრავალგზის ჩემპიონისა და ოლიმპიური თამაშების პრიზიორის მარათონულ სირბილში აბიბო სირბილაძის წინააღმდეგ გამოიყვანეს სპორტ საზოგადოება პიშჩევიკის ნაკრების წევრი. პირველი თანრიგის შეფმზარეული აფრასიონ მალაქიასძე რაჭველიშვილი. ჩვენ ვესწრებით საუკუნის ამ სუპერმარათონის სტარტს, რომელიც იწყება აქ ჩვენთან რაჭაში, ქალაქ ონში, მოედანზე, მდინარე რიონზე გადებულ ხიდთან. სტარტზე. ორენზადენ. ურადღება. Რაღაც უცდი. ელაი ბილიარდი იღა. ხანა მოფლიანი. არა ჩქარდე. მე მალე გამოვარ. აბა. ყვილად წამოვისხეთ ამგვარი რამე. არაა ჩვენი საქმე სირბილში გაჯიბრება. ითომ რატომ არ არის ჩვენი საქმე? არის აი. უდამ ვაი. საით გარბიხართ რაჭველებო? მოგდენ კაცე. ვერ ახედავ. რას გარბიხართ თქვენ ამდენი ხართ? ეგენი კი ორნი. ჩვენ გვარ ვიცით რომელიც მოგდენ თუ არა? არავინ იფიქროს რომ რაჭველები შიშმა გააქცია. სულაც არა, გაურკვევლობა. რომ სწოდოდათ რას ერჩოდნენ ბევრები, ან რომელთან ჰქონდათ საქმე. ის ერთი დაელოდებოდა და გაუსწორდებოდა. გავიხსენოთ როგორ მოექცა ყაჩაღებს მარკოზის ბაბუა, ისის მარკოზი. მაიტა ხურჯინი. ხურჯინი. მომეც ახლა მაი ხურჯინი გეუბნებია. მაიტა. აუსი აქედან და კრინტიარსა დაგრათოლე თავს, წირში მოგაჭრი. ამისმინეთ ჩვენი ჭირიმი. გამერხმარეთ. ასე როგორ გამოყო თავის სოფელ ქვეყანაში. ერთი ეს ჩოხის კალთა გამოიხრიტეთ ტყვი. სხებსაც შევაშინებ და სახშიც თავს გავიმართლებ, შევეწინა აღმდეგე პეთქვა.
მესროლე შენი ჯირი. მესროლე? ერთუნა კიდე მესროლე. მე ის შეწარეკე. ახლა აქითა ვეცა. გეყოფილიყო, დაბალ გატენა უნდა. დიდხან უნდა გატენა. დიდხან დინა, აიაბა დასკიდე. ახლა. რას? აი, ხელი შევირო მეთქი და აი. აი ხომ ხედავთ რომ გამბედაობას ყოფნით რაჭველებს და ეშმაკობაც. მაგრამ დაუბრუნდეთ ისევ ჩვენს რეპორტაჟს. შეჯიბრის დაწყებიდან 2 დღე გავიდა. რამდენიმე საათის შემდეგ გამოჩნდა აფრასიონ რაჭველიშვილი. გადავგრია სიზმრება. გამარჯობა. დაშვებით როგორ ახლა? შენ როგორ ახლა? რა შედარბი ვარ და. როგორ წააგავს მისი სირბილის რიტმის სიმღერას, ადრე რომ მოვისმინე. დაუგდეთ ყური? მე მგონია რაჭველების მომღერალთა გუნდი ჯერ არ გაჩერებულა. სიმღერის სიტყვები იგივეა. იდუმალი, მრავლის მთქმელი. რამდენიმე სიტყვა საჭმელზე. საყოველთაოდ ცნობილია, რომ რაჭველები საუკეთესო კულინარები, მზარეულები, კონდიტრები და ხაბაზები არიან. ადრე უმაღლესი კლასის ყველა ღირსეული რესტორნის მზარეული რაჭველი უნდა ყოფილიყო. დღესაც მომსახურეობის სფეროს გვარდიას ძველებურად რაჭველები შეადგენენ. საჩივრის წიგნი მომეცი ამ ხანაგო. რა გინდა საჩივრის წიგნი ოქრო? და გუშინ თქვენთან კატლეტი ვჭამე. მე ფული დღესაც გინდა რომ გაიხადო. გადავიხადო კი არა ის არ გინდა. კატლეტი ვჭამე და მოვიწამლე. ოდა დღეს საჩივრის წიგნში უნდა ჩავდე რომ მომხმარებელს დამპალხორდ საჭმევთ. შენ თუ ინტრიგანი არ ახარ. ჩვენ კატლეტში ხორცს რა უნდა? ბოდიში. აბა მარკოზა. ერთი ეს მითხარი, რა სიზამ ტყეში დათვირო შეგვ აქედან თუ იქიდან? შენთვის რა მნიშვნელობა? იქიდან. თომს ვესვრი შეგასო. რომელ თომს? სანადირო თომს, პულკას.
თოფი თუ არა გაქვს? ნაჯახ ჩავარ ტყამშიკ თავში. ნაჯახი თუ არ გექნა? ნაჯახით არა მაგა. ფიტალზე წამოვაგე. ფიტალიც თუ არ დაგირჩა? მაშინ ხანჯალ შავცემში გულში. ხანჯალით თუ სახში დაგჭა? სახში დამჩა. არ წამამიღია. არ დამოგიღია. მაშინ გავიქცევი, აბა რა ვქნა. როგორ გაასწრო? ხეზე ავძურები. ხე თუ არ არის ახლო მახლო? რა იტყვა ვიჯერინაირი ხე რა არ არის. შენ არ იცი თუ არა არის ასეთი თხეები, უხეო. ყველა თქვენ ჩემი ლათესავები ხართ თუ დათვის კაცო. გამარჯო. დამისხი ერთი ჭიქა ზე. მჟავე კიტრი. აგია. რომანოზა! ეს რა ვნახე კაცო? რომანოზა! რა გამერ? ბიჭო, კაცი შემოვიდა ბუფეტში, რძედალია და მჟავე კიტრი არ მიაყოლა. რა საბაროკო, ვარდევიჯერე მაგას. მართლაც გაუგონარი შემთხვევაა. მაგრამ უფრო უცნაური ამბებიც ხდება. შეხედეთ? საიდან, როდის, რანაირად მოახერხა აფრასიონმა შვენიერი დესპინეთს გაცნობა. გაცნობა კი არა, ცოლად მოყვანა. ხოჩახ აფრასიონ? გილოცავთ. ხოჩახ აფრასიონ, ხოჩახ. თუმცა, სირბილაძეს ჩამორჩა დაახლოებით სად არის ახლა ჩვენი ჩემპიონი? გულში ჩასახუტებელო რანული, ჩემო ხატო, ჩემო სისხლო რანული, აურაფერ გამიჭირდა რანული, უშენობით ქუთაისო რანული, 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 უშენობით ქუთაისო რანული, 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 უშენობით ქუთაისო რანული, შეიძლება დამავიწყდეს რანული, ქუთაისო გეკითხები რანული, მაგრამ დიდა საფიჩხია რანული, რიონი და თეთრი ქვები რანული, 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 რიონი და თეთრი ქვები რანული.
ქუთაისო რადუნი რატომაც არა? ჩემპიონს სრული უფლება აქვს, არა გეგმიური, მაგრამ აქტიური დასვენებისა. რადგან მან აფრასიონს გაუსწრო დაახლოებით Московское время 10 часов. ჩემი საათი რაჭულად ამუშავდა. დროს უდიდესი მნიშვნელობა აქვს, განსაკუთრებით მთებში. გამარჯობა ვიგენი. გამარჯობა. სამუშაოზე რა დაგვიანე რომანს? ო, აღვიძარა გამიმფუჭდა. რა სამ. აბა. სანდე იგარდა. რაშო? რადე მართა შეგავს? არც დადის და არც რეკავს. აბა. დიდი ხანია. არა. ორი წელი დადი იქნება ასე. მე რაღაც უცნი შეგაცვა, ხელოსანს დავუყრე. ასლა არაგო. სარისკო საქმეა, სულო გამიფუჭოს. ვიგენდი, რომელი საათია თუ გაცხარ? ეხლა აბაგუში. ო, მოიცერთი. ნახე ერთი თუ გაცხარ. ნახო ერთი. 15 უგლია. აი. გასოგლია 15 ბიჭო. ჰა. გასო პატარა ისარი არა აქვს, რას მიჩერები ხარ? არა. მე რა? შენ პატრონს. მარგოზა. რა დროა ახლა? ახლა დასწენების დროა. ორაცხელა. რას დღე თუ იცი მარგოზა? 44 შეgadra ვერ ახედა. დააჯექი შენ. ო. მერე მიწას სადაყრე. მიწა ეგერ გამაქვს მდინარის ნაპირზე და იქავდი. ო, ესე შორ. აბა რა უყო შეგა. რა უყო და? აქან ამოთხარე მეორე ორმო. ეს მიწაში ჩაყარე. რა გაგეგვირდა? სასარგებლო და საქმიანი რჩევა. ადამიანები უნდა დავეხმაროთ ერთმანეთს. გავუზიაროთ გამოცდილება. რაჭველებს, როგორც სხვა ღირსეულ მამულიშვილებს, უყვართ ახლობლების დახმარება, კეთილი რჩევა და რიგებით. მიშველი. ათუნიკა ბიჭო, ნუ გაშირია, ჩამოხდი. რომელი ხარ ბიჭო? ვერ გადმოვხდები ბიჭო, ვერა. რა ბიჭო, მიშველი და. ვერ ჩამოხდი. გადმოხდი. ვერა ბიჭო, ვერა. გადმოხდი, დაბა. ბიჭო, კიბე მომიტანე, ათუნიკა. რეი. უიმე კიბე გვერდს მიდე შეგაცო. გვეგმოცდება აკა. ვერ ჩამოდის დაბლა ხომ? მერა მოიტანე თოგი. ახლა. თაგვი? ჰა. თოგი. ესროლე მაღლა. რა თუნე იმას თოგი. მოიცა კაცო შენ. რა მოგივიდა კაცო? აბა როგორ გინდა ჩამოიყვანო დაბლა? ესროლე. ხეზანუა
აი ხელზე მოიხვიე, ხელზე! ხელზე, მაგრამ რა გამო? ახლა მაგრად ჩაეწიდე მაგდოქს, მაგრად! შენ კიდე დაკაჩე! მოიცა მარკოს შეგაძო, მოიცა, მაგრად კი არა მაგ ხელი მოგიდებული, რა გაჩქარი. მოიცა. ორი. მოიცა მარკოზა! აი, რას მერჩოდი თქვენ კაი ხალხო, ვერ ვიჯექი ჩემთვის იქანა, რატომ მოიტანე თოგვი? ეს არის ბიჭო ჩამოყვანა. რა ვიცი კაცო ამას წინებზე მურმანა ჩაგვივარდა ჭაში და ამნაირად ამოვათრიეთ თოგით. ჰა? ამ დროს კი აბიბო სირბილაძე ამაყად განაგრძობს თავის ტრიუმფალურ რბოლას. მას ტაშს უკრავენ თითქმის მთელი მსოფლიოს დიდი ქალაქების შვიდობიანი მოქალაქეები. როდი საიდან როგორ? ნუ თუ უკვე 9 თვე გავიდა. დაუჯერებელია. და ეს ყველაფერი მოხდა გაუჩერებლად. აფრასიონსა და დესპინეს ხომ ერთი წუთითაც არ შეუწყვეტიათ სირბილი. ახლა კი ამ ურთულეს სუპერმარათონში მთელი ოჯახი მონაწილეობს. რაჭველიშვილების სამეული, წავედით. რომლებიც უკვე დიდ ინდუსტრიულ ქალაქებს უახლოვდებიან. ჩამოვიდნენ ერთხელ რაჭველები დიდ ქალაქში ნათესავის დასაფლავებაზე. აბა, საბოშო. წავედით ახლა. წავედით. მოიცად, სად მივდივართ ახლა ჩვენ? რა არიცი რა სიგულისპინ ჩამოხედი კაცო. სადადა საწოდავი მინა გორდეზიანის პანაშვით. წავიდეთ აბა. წავიდეთ მარა. რა მარა შეგა? რა მივდივართ, სად მივდივართ? მისამართი თუ იცით რომელი? რა მისამართი არის კაცო? არ ვიცი. არ ვიცი. არავინ არ იცით მისამართი? არ ვიცი. არ ვიცი კაცო. სოფელში ჩვენებს ეწონებათ მისამართი. ამ აღმოჩენამ საყოველთაო აღიარება ჰპოვა. მართალი არის ეს ბოშვი. მართალია. მაგრამ ჩვენ ეგ ვიშვედება ახლა. სოფელში გავაგზავნოთ, ეპეშანა შევეკითხოთ. გამარჯობა. რაჭა. სოფელი ჭიორა. ჯემალ გაგნიძეს. იცი თუ არა უბედური მინა გორდეზიანის მისამართი. შეგვატყობინეთ სასწრაფო. სადგურის მოედნის ფოსტაზე მოკითხვამდე. თანასოფლელთა სახელითა და დავალებით ბიკეტი. წეთი. დაწერილი გაქვს ეპეშა? მაქვს. დრო გადიოდა, მაგრამ ჩვენ ვიცით რომ სცენარეებიც კი ეგუებიან ახალგარემოს. ასიმილაციის დიადი თვისებით ხასიათდებიან ადამიანებიც. რაჭველების ნელ-ნელა გათამავდნენ და რამდენიმე საათის შემდეგ მათ უკვე მოედნის სხვადასხვა კუთხეში ნახავდა კაცი. ფიზია ბიგენ. რომელი ტრანსპორტია ყველა ეს რა?
ტროლეიბუსი. რატო? დამული თვასე გარბის ბოშო რო უშვარასის. შეხედე. გაიგე. ვერ მიმასწავლე, რომელი ტროლეიბუსი მიდის საბურთალოზე? მე-12. მადლობთ, ოქრო, მადლობ. არაფერს. მოქალაქე, რას უცდი? ტროლეიბუს. მე-12, 7 უკვე გეიარა. აი 8. გააგრძელე, მოვა. 9. შეღამებულზე როგორც იქნა მოვიდა პასუხი რაჭიდან. მარკოზა. მოვიდა პასუხი სოფლიდან. შენაგა მერტმა. Министерство связи СССР. Телеграмма. Куда кому? Садгурис поста მოკითხვამდე ვიკენდი გაგნიძეს. შენი ყოფილა ბიჭო? ჩემი ყოფილა. შეკითხვაზე ვიცი თუ არა განსვენებული მინა გორდეზიანის მისამართი პასუხობთ ვიცი თანასოფლელთა სახელი ჯემალ გაგნიძე. წავიდეთ აბა. წავედ. საით გაგიწევიათ მოკეთეებო? მისამართი თუ იცით? ჯემალ გაგნიძე ვიცის. რაჭაში. სტარტის დღიდან რამდენიმე წელიწადი და 2 თვე გავიდა. უნდა აღვნიშნოთ რაჭველები კარგი მორბენალი ხალხი მატარებელთაც მარჯვედ დადიან. ჩვენ ვიცით მატარებელთან დაკავშირებული რამდენიმე ეპიზოდი რაჭველებზე. გამარჯობა ბიჭებო. გამარჯობა. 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 გაუმარჯოს. სალამი გენს. შორს მიბდანდა ელბადანო. მე ქუთაისში პატივცემულო. ჩვენ ზელავში. რა? გინდა რა? მე ძალიან სწორი გზა მაქვს განაცვალა. ხარკოვში მივდივარ საქმეზე. ეს როგორ გაცა? ხედავ შენა. ზედათარო ქუთაისში მიდის. ქვედა თელავში. ეს აგიდება ხარკოვში. ხედავ სადამდე წავიდა ტექნიკა. აბა, თქვენ საით მიდიხართ რო? რაჭაში. მარკოს, გამარჯობა. ой, ჩინცოდიცოხე. ой. გადაგემართა მარკოზა. ზედათარვევი წექი ბიჭო, რამდენჯერ წამეძინა, იმდენჯერ გადმოვარდი. მერე გაგეცვალა ვინმესთვის ადგილი შეგასო. ვისთვის გამეცვალა არავინ არ იყო მატარებელში და.
სასაცილოა რა. მე კი მგონია მარკოზი სწორია. სხვაგან რომ დაწოლილიყო, ხომ შეიძლება ბილეთი ამ გზავს გაეღვიძებინა. დაფიქრდით? თქვენი ფიქრეთ. მე კი ისევ ჩვენს მარათონელებს დავუბრუნდები. ჩემპიონი კი მიხვება ჩრდილოეთ განედის მე-20 პარალელს. საჰარის ტრამალები. მარათონისთვის ძალზე ძნელი, უმძიმესი პირობები. არც ჩრდილი, არც წყალი. გავიხსენოთ რაჭა. რამდენი წყალია რაჭაში? ნებისმიერი წყალი. მინერალური, წყაროს წყალი, მჟავე წყალი, მდინარის წყალი. ტყუილად კი არ ამბობენ გასაცდელი ჟამს რაჭველი ქალები. რა ვქნა, რა წყალში გადავარდეო. აქ იმდენია წყალი. ისე დიდი არჩევანი. ეს რა არის? რა ხმაურია? აკლემების ქარავანია თუ მარტორქების ჯოგი? ვარ დაიღალეთ. არა, აფრესიო, საყვარე. ჩემპიონს უჭირს, ჩემპიონს ესმის ავის მაუწყებელი ნაბიჯების ხმა. მაინც ვინ გაიმარჯვებს? ის რაც წინათ იოლად ჩამდა, ახალ სადაოდ იქცა. სირბილაძე თუ აფრასიონი თავისი ოჯახით? აფრასიონი თუ სირბილაძე? აქ უკვე ნიძლავი და კამათი შეიძლება. რაჭველებს კი უყვარს კამათი. მათ იციან ნიძლავისა და კამათის ფასი. გამარჯობა რომერო შენი. შეგოს გავამარჯვე. მოდი, გამოცხადა უთხრათ ნიძლავზე მე და შენ ერთმანეთს, არ მინდა. რატომ გატო? იოსან მომიგები ვიცი. შენი მანეთ იცები თუ მან? დაჯექ. დავჯექ. აბა რა არის? თხაში შებრინდა და შავი იყო. შავი იყო? ხო. შავი თუ იყო, გამეჩი იქნება. წაგე. შაშვი იყო. გამეჩი როდის იყო როფერდა კომუშვარა. ხო გითხარი ჯუგო დავაგებ მეთქი არა. ახლა შეთქვი, შენი რიგია წესით? შემი. კედელზე 3 ფეხით შევეთ. და 4-ით გამოვეთ. მეტა რა უნდა იყოს? სამი ფეხით შეხვედი და 4-ით გამოხვედი გაზო? მე მგონი. 3 ფეხით შეხვედი, 4? კი მაგრამ მე 4 ფეხის დაიდა გაშედო? საგმეს მაგაშია რა. 4, 3 ფეხით. ეს ის არის ბიჭა ის. არა, ძუგვა. არა. გასტა თავი. კაია ბაზავაგე. გამოვში. აშენ თუმანი. როგორ მითხარი თუ კაცი ხარ? რა არის ეს? ჟერმანეთ, შენ გეკუთვნის. ვერც მე გამევიცანი. როგორ როცა? რა ვარ და 4 ფეხით როხა კი არა ვარ დეგავდა. ვაუ! ფინიშამდე 2 კილომეტრი დარჩა. რა შეაფრასიონი საიდუმლოება, როგორ შეზღნა ოჯახის შექმნასთან ერთად ჯანმრთელობის შენარჩუნება. როგორ გაანაწილა თავისი ძალა ამ სუპერმარათონის განმავლობაში. მასვე მიმართოთ ამ შეკითხვით. იერ არ დამთავრებულა. აბა, მომღებით. არ მიგვირს პასუხი რომ ვერ მივიღე. წინდა ხედულობა და სიფრთხილით მიდგომა დაკისრებული საქმისადმი ყოველთვის გამოარჩევდა რაჭველ კაცს. ხახახა კი ამოძრადა შეგადა. რომელი საგოა? ნიღვია. ნიღვია, ღვერთების საჭმელი. შენ თუ ჭამე. არა. ხოდა ჯერ შენ გასინჯე. მე ვერ გავბედა მოხროება. მართალი. რა მართალი კაცო? რა და სოგვა. იებო. ჯერ ამას ხარ გავასინჯოთ. მიუტანები კენდი სოგო.
დაე კიდე ბოშო. ნახე ერთი რა მოუვა. იქით. ერთ საათს ელოდნენ რაჭველები, 2-ს. არ ჩანს ბიკენდი. ბოლოს მარკოზმა ამოიოხრა და ერთი მაგი დედაცავადირე, რაც იქნება იქნება. გეფიცები ასე იყო თქვა ფერავაშეგან. საიდან მოიგონებ ხოლმე ახლა მაგას? თუ საიდან კი არა ნაჯახი უთხრი შეიბანჯგულიან თავში გადა. ვიკენდი რა არის ძაღლუკა? მოკვდა ძაღლუკა. გამოდის და რა დავიღო. რა შევი რომანოზა? შენ გინდა რომ მოიწამლო ბიჭო? ვიწამ რატომ უნდა მოვიწამლო? ძაღლუკა რომ მოკვდა? კი, მოკვდა უბედური. მანქანა დაეჯახა. მანქანა? კი. მანქანა? ხო. დაძაბულმა მოლოდინმა აპოგიას მიაღწია, აი საცაა დამთავრდება საუკუნის სუპერმარათონი. დამთავრდება იქ, სადაც დაიწყო ჩვენთან ქალაქ ონში. რა მოუვიდა, რა შვება? როგორ თუ რა ასა? ეს ახლა ნერვილობ დასეშვება. ფინიშამდე 20 მეტრი გადარჩა. დიახ. მთელი ძალები ამოწურა აბიბო. მაგრამ ეს რა ხდება? აჰა, რაჭველი მაინც რაჭველად რჩება. ის არასოდეს კარგავს იუმორის გრძნობა. ათაშორის ეს სასაცილო ისტორიების თავის თავზე მოიგონეს თვითონ რაჭველებმა და არავინ სხვა. დაიმახსოვრე თვითონ რაჭველებმა. დიახ, ესაა ჭეშმარიტი კეთილშობილება. მათ პირველი და მეორე ადგილები გაიღოს, ოქროთსა და ვერცხლისა და ოქროთს. აფრასიონი მოიქცა ისე, როგორც ნამდვილ რაჭველ სპორტსმენს შეეფერება. მან კიდევ ერთხელ დაგვანახა, რომ სუპერმარათონში მთავარია მონაწილეობა და არა გამარჯვება. სპორტში, ისევე როგორც ცხოვრებაში, იმარჯვებს სიყვარული, სიკეთე, მეგობრობა. აი საიდუმლოს ამოხსნაც. აი პასუხი. ჩემთვის ახლა კი ცხადზე ცხადია, რომ წინაპრებმა და მათ შორის წერეთელმაც რაჭველებს დაუბარა იყვნენ კეთილნი, შრომის მოყვარენი, მებრძოლნი, მიზანსწრაფულნი და გონიერნი. Utopin veri,
რაც შეეხება სისწრაფეს. ნუ დაუჯერებთ ამ ანეკდოტებს რაჭველებზე. ხომ დარწმუნდით რომ გამარჯვება მხოლოდ სისწრაფეს არ მოაქვს. შეიძლება პირიქითაც მოხდეს ხანდახან. ჩვენი ცხოვრება ხომ მარათონია და რა სპრინტი. ახლა კი დროა გითხრათ ერთი ჩვენებური ანდაზა. რაჭველებს დიდხანს რომ უყურო, თვითონაც გარაჭველდებიო. ასე რომ თქვენც, ჩემო ძვირფასო მაყურებელო, ცოტათი გარაჭველდით.